12 წლის მარინა სატკოევი ერთადერთი გოგოა ათეოლოგით ბავშვ და მოზარდ შორის, რომელიც გორში ნუგზარ სხირელის დარბაზში ჭიდაობაში ვარჯიშობს. მართალია ბევრი ეუბნება, რომ ჭიდაობა გოგოების საქმე არ არის, თუმცა ეს მას ხელს არ უშლის ტატამზე იმავე დატვირთვით ევარჯიშოს, როგორც მისი ტოლი ბიჭები ვარჯიშობენ. სკოლაშიც ეგრე მომდევიან ხოლმე ასწავლებლები. ზოგს უხარია, ზოგს არა. არავის არ უჯერებ, რა მე რაც მინდა იმას ვაკეთებ. მის ცხოვრებაში უფრო დიდი გზა მექნება ჭიდაობაზე თუ ვიმ. ამბობს, რომ ხშირად წარმოუდგენია, როგორ ადის ჩემპიონის კვარცხლბეკზე, ისევე როგორც მისი საყვარელი სპორტსმენი, მსოფლიო ჩემპიონი გენო პეტრიაშვილი, რომელიც ამავე დარბაზში ვარჯიშობს. ყველა შეკითხვას დაგისვა, ყველა გამოჭირდა რაღაცებს გეტყვის ყოლმე, გაგიხსენებენ რა. დარბაზში ბავშვები დილის 11-ის ნახევრისთვის ნელ-ნელა იკრებებიან. ზაფხული მთავრდება და ეს მათი პირველი სავარჯიშო შეკრებაა. 37 38 39 40 50 ეს შენობა გორში 2-ოდე წლის წინ აშენდა. ამაში უმნიშვნელოვანი სიწვლილი ყოფილ მოჭიდავეს, ნუგზარ სხირელს მიუძღვის და შედეგად დარბაზსაც მისი სახელი დაერქვა. ის უკვე 44 წელი ამწვრთნელია და აქ ახალგაზრდებს დღეს მასთან ერთად მისივე ყოფილი მოსწავლეები ასწავლიან. ნუგზარ სხირელი ამბობს, რომ კარგი მწვრთნელობისთვის არ არის აუცილებელი ტიტულოვანი სპორტსმენი იყო. თავარია იცოდე, როგორ მიუდგე ახალგაზრდებს, რომლებიც შენთან ვარჯიშობენ. ჭიდაობა ჩემთვის არის ოჯახის ერთ-ერთი ნაწილი. მე რთული ოპერაციის გაკეთების შემდეგ ვეღარ შევძელი ჭიდაობის გაგრძელება. და ის სურველები, რაც ამ მქონდა მე ჩემი თავის მიმართ, რომ კარგი მოჭიდავე დამდგარიყავი და ევროპის თუ სოფლიოს კვარცხლბეკზე ავსულიყავი, ეს გადავიტანე ჩემ ცელობაში. სხირელს ევროპისა და მსოფლიოს რამდენიმე ჩემპიონი ყავს აღზრდილი. მასთან ვარჯიშობდა ოლიმპიური ჩემპიონი თავისუფალ ჭიდაობაში ვლადიმერ ხინჩეგაშვილიც. ამ დარბაზში ბავშვებისთვის ვარჯიში უფასოა, ხარჯებს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ანაზღაურებს. გორის გარდა აქ ახალგაზრდები მეზობელი რაიონებიდან, კასპიდან და ქარელიდანაც დადიან. აქ არიან სკოლამდელი ასაკის ბავშვებიც. მწვრთნელები ამბობენ, რომ პატარების ვარჯიშის რეჟიმი გაცილების ნაკლებად დატვირთულია და მისი მიზანია ბავშვებს სპორტი შეაყვარონ. ჩვენი მოთხოვნა დაახლოებით 30-35 წუთს მოიცავს. აქ არის ტანვარჯიშის ელემენტებიც, რომ ბავშვები განვითარდნენ როგორც ფიზიკურად დაუშვათ, ისე მოქნილობის თვალსაზრისით, ისე სისწრაფის, სისხარტისა და ასე შემდეგ. ამავე დარბაზში ვარჯიშობს ნუგზარ სხირელის შვილიშვილი, 16 წლის ნუგო სხირელიც. მათ ოჯახში ჭიდაობა ერთგვარი ტრადიციაა. საკმაოდ მონდომებულია და ეს სპორტი იმდენად უყვარს, რომ უნდა სკოლის დამთავრების შემდეგ უნივერსიტეტში გორში ჩააბაროს, რათა ვარჯიშის გაგრძელება აქვე შეძლოს. დაახლოებით 2 საათია ვარჯიში ხოლმე. და თუდილიცაც მოვიდი, ცოტა ნაკლებ საათ ნახევარ. ნუ თუდილი სკოლაში ვარ, ვარჯიზე ვერ მოვიდა. თუ თქვა არ წავედი სკოლაში და მასწავლებელთან ხო დავდივარ. შეიძლება სკოლაში წავედი, მასწავლებლები მაქვს და დილითაც მოვარ მე საღამოთაც მოვარ. როგორც ყველა აქ შეკრებილ ახალგაზრდას, უმცროს ნუგზარ სხირელსაც უნდა ოდესმე მსოფლიო ან ოლიმპიური ოქრო მოიპოვოს. აკაურებისთვის განსაკუთრებული მოტივაციაა მოქმედი ჩემპიონები, რომლებიც მათ გვერდიგვერდ ვარჯიშობენ. მარინას, ნუგოს და სხვა ბავშვებს სჯერათ, რომ მათი გამარჯვების ფოტო ერთხელაც ამ დარბაზში ხინჯეგაშვილის და პეტრიაშვილის გვერდზე გამოიფინება.